თბილისის მერობის კანდიდატი ნიკა ივანიშვილი ვეტერან სპორტსმენებს შეხვდა შეხვედრა სპორტულ კლუბ დინამოში შედგა შეხვედრაზე სპორტულ სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს გამოკვეთა ერთ-ერთი მთავარი საკითხი რომელიც სკოლებში ფიზიკური აღზრდის გაკვეთილებს ეხება ვეტერანებმა ნიკა ივანიშვილს კონკრეტული წინადადებებით მიმართეს მერობის კანდიდატს მიაჩნია რომ საქართველოში სპორტის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და მას განსაკუთრებული მუშაობა ჭირდება ჩვენ ვაყალიბებთ ახალ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც მიიღეს მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების არჩევნებში და ამასთან დაკავშირებით ჩვენო პარტიის გარკვეულ წევრებმა გადაწყვიტეს შეხვდეთ ეს პროფესიულ გაერთიანებულ საზოგადოების წევრებს. შეხვედრა ბატონ ივანიშვილთან ძალიან კარგი აზროვნება, ძალიან კარგია თუ ეს ყველაფერი დინამო ისე იქნება როგორც იყო დინამო და შეიქმნება ბაზები და ბავშვები ივარდიშონ.